ქუთაისში წერეთლის ქუჩაზე საცხოვრებელ სახლში ხანძარი გაჩნდა, რომელსაც 65 წლის მამაკაცის სიცოცხლე ემსხვერპლა. ხანძრის დროს გარდაცვლილი სახლში ხანდაზმულ დედასთან ერთად იმყოფებოდა. გაჩენილი ხანძარი დილით მეეზოვემ შეამჩნია. თვითმხილველების თქმით, ცეცხლი სავარაუდოდ სიგარეტის ნამწვავისგან გაჩნდა. დილის 7 საათისთვის მოხდა, 7 საათისთვის შენიშნა მეეზოვემ კვამლი, შესაბამისად შეატყობინა ქვედა სართულის მეზობლებს და მოხდა რეაგირება, მაგრამ სამწუხაროდ უკვე ვერ მოხერხდა გადარჩენა, იმიტომ რომ მე როგორც ვნახე თითქმის დამწვარია სრულად. 65 წლის ამჟამად დედასთან ერთად მოხუცდესთან ერთად იმყოფებოდა. ოჯახში მეუღლე დროებით არ იყო სახლში, სოფელში იყვნენ და მარტონი იყვნენ ეს დედას. სავარაუდოდ ან სავარაუდოდ დარჩათ ან სიგარეტი, ან დენის გამათხოველი. ქონდა ჩართული და ალბათ საბანზე მიედო, ანამე და დაიწვე. ვეღარ მოხერხდა. ჩვენ გვიან გამოვედით გარეთ და უკვე საკმაოდ დიდი ხანძარი იყო გაჩენილი. მაგრამ მკვიდრება მოხდა. მალევე მოვიდა სახანძრო. სადღაც წამებში მოხდა ყველაფერი. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყო 3 სამაშველო, სასწრაფო და საპატრულო ბრიგადები. ხანძრის შედეგად დამწვარია ორსართულიანი სახლის 30 კვადრატული მეტრი ფართობი. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში აცხადებენ, რომ ხანძართან დაკავშირებით გამოძახება მათთან დილის 9-ის ნახევარზე შევიდა.